მოგესალმებით სულას, ეს არის თემურ გვარაძე, ეს კი ჩემი შემდეგი let's play, რომელსაც ვითამაშებთ Hornet-ი ფრიზით. დიდი ხანია გინდა და თქვენ Hornet-ი ფრიზი და ნუ დღეს დაცვა მიყენია პიკასო. ფერი უფრო სწორად პიკასო მიყენია, რომ ნუ შაფტებისგან და რელსებისგან ასე თუ ისე ცოტა დაზღვეულები ვიყოთ. აგა ვულკანი გაგვეჩით. ა ვულკანის წინააღმდეგ რისი გაკეთება შეგვილია? ბევრი არაფრის, ასე რომ ცოტა ხანი აქ ვიყოთ. მართალია ეს ტური ძალიან მოკლე იქნება, ნუ 22 წუთი არის თამაშის დამთავრებამდე, მაგრამ უბრალოდ სხვა ხელი ვერაფერი ვერ ვნახე რა, მთელი დღე დილი და მზი ვარ კომპიუტერთან, ვცდილობ რომ რაიმე ვიპოვო, მაგრამ არაფერი. მეორე ამბავი ის არის კიდე, რომ მომიწია მეგობრების წაშლა, იმიტომ რომ ტური არ იყო ისეთი, უბრალოდ შევიდოდი ტურში და ფუ, შემომყვებოდა ეგრევე ერთი 5-6 ქართველი და ნუ დიდად თამაშზე არ ფიქრობდნენ და უბრალოდ დადიოდნენ თემუ როგორ ხარ, თემუ let's play როდის გამოვა, ის ნარესკა, ეს ის, კაროჩე რა, მოკლედ არ მინ სამწუხაროდ მომიწია წაშლა, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს let's play ვეღარ გადამიღია ამის გამო და ეხლა მე ისედაც გვიან ვიღებ let's play-ს, ბოლოს უკვე დასატკავება დაიწყო ხალხმა, რომ აი გვიან ღამე ჯდება თემურ გვარაძე და ჩვენც გვიან ღამე და მე იმ გვიან ღამე ტურებიც აღარიყო და მოკლედ საერთოდ ვეღარ ვიღებდი ეს დღეები let's play-ს ამ ყველაფრის გამო. და გადავაკვარდით, გადავარდით. უშვნათ. ეხ. არა უშავს, გვაქვს 21 წუთი იმისთვის, რომ მოვიგოთ ეს ხელი. და ვნახოთ აბა როგორ გამოგოდგება დღეს ფრიზი. საერთოდ ფრიზის დაყენება кай ხან თავს ვიკავებთ, იმითო რომ ფრიზი საერთოდ N3 მაგ ხელუხლებელი არის და ესეთი M4-ების წინააღმდეგ და გენუსების წინააღმდეგ ცოტა ჭირს ფრიზით თამაში, მით უმეტეს როცა ამდენი დაცვა არის ფრიზისგან საერთოდ ტანკი ონლაინში და თითქმის ყველას რეზისტი აქვს ფრიზისგან. და ასე რომ რადგან M4 არა მაქვს და არანაირად დაპრაკაჩკებული არ არის ჩემი ფრიზი და დამწიხლა, ამიტომ ვერ ვითამაშებ, ანუ ძნელი სათამაშო არის ფრიზით რა ჩემთვის. შეიძლება სხვისთვის უფრო ადვილი იყოს, მაგრამ ჩემთვის პირადად ფრიზი M3 დიდი არაფერი არ არის, რა ვიცი, მგონი დაასუსტეს კიდევაც ეს იარაღი რაღაც დროის მერე, როდის მოხდა და ანუ როდის დაასუსტეს და როდის გააძლიერეს, მაგის დრო და რიცხვი არა მაქვს ზუსტად, მაგრამ ვიცი რომ რაღაც ცვლილებები იყო ფრიზზეც თავის დროზე. და კაკ მოხდა, ეს გავყინოთ, ავეცადოთ, ახლა ჩვენ ფლაგი გავიტანოთ, მაგრამ ნუ დაბლამაიც შეხვდებით. შაა არ მაწდიან რა მოკლედ. ჩვენებს კიდე ძინავ სრულ ამ სიტყვის მნიშვნელობით, ვინ ასაკეთებს ჩორტიოზნაეთ. აი რა პონტი არის რა. თან იქ იდგენ ხალხი დიდად არ არის და ეხა გააქვს შანსი რომ შეუტიოთ, არა? აპა, შენც არ მომიქდე. და აქ ლუსტრაზე ვიქნებით ეხლა. ლუსტრა ანუ ყველანაირად რო ჩართულია, მაგას ეგრე ეძახიან. თავის დროზეც ეგრე იყო. ეხლაც ეგრეა. აუ. აკ. აი ფრიზის თვისება ეს არის რა. რომ გაყინავ და მე მოვული გვერდს. იმედია მალე დადებენ დროშას, რომ წავიდე და მეორე დროშა წამოვიღო ეგრევე კონვეიერზე, მაგრამ არა. არა, რაჭველები. რაჭველებს შეურაცხყოფას არ ვაყენებ ისე პროსტა. სხვანაირად რა ვიცი. სხვანაირად ვერაფერს ვერ მოვიფიქრე. მომეთქვა. აკ, დროშა მიაქვს ჩვენი. დაბლა თუ იმათ მიაქვს, მიაფორთხიალებენ, არ მიაქვს, მიაფორთხიალებენ სრულ ამ სიტყვის მნიშვნელობა. მენა состав ბეჩავი წერტილი ჯი. მოკვდით. ეგრე. ოპა. აა! ამდენი ხანი ველოდე რომ მეთქი დადებენ მეთქი დროშას და დადეს და მაინდამაინც მაშინ შეიფსო ბაზარო, თემურ გვარაძეს ვერ წაეღო დროშა. ფლაგი, სუ ფლაგი უნდა მეშლება, სუ ფრაგს ვამბობ ხოლმე, არა დროშა, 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 დროშა. ქართულად ილაპარაკე, წერტილი ჯი. აბა შენ რა სიზავ ეხლა? აჰა, გაკრინე ჯიგარო, ბეჩავო, რა ჯიგარო გასო. ერო ჯიგარი იყო, გაიქნებოდა, მაგრამ ბეჩავი ხარ შენ. მეტი არაფერი. აკ ლაკიდან. ჰოპ. ჰოპ, არ მესროლო რატო კაცო ფლაგი მაქვს ასე. ოი. ოჯახი ყავს მშიერი. ბავშვებს ჭამ არ უნდა, ნუ მესვრით. ნუ მესვრით. ოჟახნა მივიტანო. არ მაინტერესებს, არ მაინტერესებს, არა, არა, არა.
მიდი რა ეხლა აიღე დროშა თუ დაუბრუნეს იმენა შტერები არიან ის შაფტი განსაკუთრებით მიდი დადე დროშა თუ თქვენი დედა ვატირე მადლობა როგორ გადაგიხადო მადლობა ამისთვის ამ სიკეთისთვის პატრონი დედა ვატირე შენ 2.5 არის 17 წუთი არის თამაშის დამთავრებამდე და არ მაწდიან იმენა თამაში ძალიან ესეთი ვარ რა ქვია ცოტა მაქვს პრა სიცოცხლე და გრომები მირახუნებენ აქ ემერალდი დამეყენებინა მე ნახავდით ტუპით კამანდა მართალია ტუპით იშოკაკ ტუპით აი გაიყინე შეგცივდა მიდი ხელთათმანები ჩაიცი მოდი აქ იშო რამდენი ხანი გელოდოთ ქვენ ოუ ეხა ორი გაიჩითა უცბად დედა ტიტუ run ეხლა ეს ისე ნახე რამდენი ტროლავს მე აქვს ჩვენი ფლაგი ჩვენი კი არა იმათი ფლაგი მოწინააღმდეგის დროშა მე აქვს ვიღაცას სი აი მაინც მომხდა აქ აქ ლუსტრაზე მინდა რომ ვიყო ისე ოპ აჰა შაფტი ვერ გიტან გაზაღლი ეგრე მივხედავ ამ დროშას შენ არ ინერვიულა ოღონდ თუ კარპული მეტი მოძდებს სტრეჩა იქნება კაცო სტრეჩა თქვენ დროშა დამახვედრეთ ბაზარს და სტრეჩას იმისთანაც მოგიწოთ ეუ მე აქ დროშა არა ოდი აქ ბიჭო როზე მოკვდი თორე დამადგა პული მეტი და ბალონი მითავდება მა ტიპი უკუდავია. აა თქვენ ახლა მაგას მიხედავთ როგორმე? არა, დავდე. ძო, დავდე. ახლა მივხედოთ ბაზა გავასუფთავოთ. არა. აა ეს ასე. ყველაფერი რიგზია. აქ ამან რაღაც წაიფორთხიალა უშნოთ. აა ესე. ისე ლუსტრაზე ვართ. ო ეს. დავედით ახლა იმად ბაზაში. ნელა შეივსო ხალხი. ეხა მე ვცდილობ რომ პირველზე გავდე, მაგრამ რითი უნდა გახვიდე პირველზე? ფრიზით M3-ით, კი როგორ არის? მაგას დღეს ვერ ღირსები. თემურ გვარაძე. ნუ მაგდებთ. რა პონტი არის ჯიკაობა, ვინ გასწავლა თანაცესია? სხვათა შორის გრაფიკას ამაქვს დაკლებული ცოტა, ოდნავ რა. რაღაცები გამორთე Deep Shadows და რაღაც ეგეთი რაღაცები, რასაც ყველაზე მეტი რესურსი მიქონა კომპიუტერის, იმიტომ რომ ისედაც ლაგები არის კომპიუტერი და ეხა ვიძე ჩემი აზრით ძალიან უარგისი გრაფიკა არ მაქვს, ეხა ნორმალური არის, მაინც ასე თუ ისე კარგად ჩანს. მამინც შეიძლება განსხვავება ვერც იგზენის, მაგრამ ნუ დღეს ვითამაშებ ეს დაწეული გრაფიკით, იმიტომ რომ ტესტავ რა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ტურებში, იმიტომ მინდა რომ უფრო დიდ მაპებში გადავიღო ხოლმე ვიდეოები, ანუ 40 let's play-ს მეგობრებთან ერთად რო იქნება, გეგმავ დუზერდოფში მინდა რომ გავაკეთო, მაგრამ მაგ ტურს ვერ მიკაჩავს. კომპიუტერი, ნუ მიკაჩავს კი არა, უბრალოდ ტურიდან მაგდებს, Fatal Errors მიგდებს ხოლმე სულパス დაიანათ. და რატო უნდა მიქონდეს მამონს ამ ძორს, ამ ხელა ფლაგი, ისედაც ამ ხელა ეს არის მაპი და ტერიტორია და ჯანდაბა შენი. პული მეტი რა. კიდე კაი M3 არის, ეტყობა რომ M3 არის, იმიტომ რომ მე იმებს რა ქვია, ვიკინგებს ვატრიალებ ხოლმე ეგრე და ეგ ჰორნეტს მატრიალებს ვიკინგივით რა, ასე ვთქვათ. ასე რომ ძორი წერტილიჯი. არა. აი მამონტები არის, აი როგორი ტანკები არის ეს ჩემთვის? კი მართალია დიდი ტანკია, მაგარია სტატუსია და ყველაფერი, მაგრამ აი ძალა აქვს, მაგრამ ტვინი არა. რაი რუსული გამოთქმარო, სილა ეს უმანინა და ხო იცი? აი ზუსტად აი ეგეთი ვარიანტია. აი რატო იდგა ეხლა იქა წასულიყო? მე კიდე ამ მამონძე ლაპარაკი და მამონტის გარჩევით მომხვდა აი 1-2 სმოკი ხოშიანად. აა როგორი დაზაბული თამაში არის, თუმცა კი წამეტი წუთი დარჩა. და ვერ ვატრიალებთ, ვერა, ვერანაირად. გავიქეცი. ნიკაი, მაგიდან წავალ. აბა მეტი არა ჩემტერი ამოყირო. ძნელია ფრიზით თამაში, იმიტომ რომ
თუ მოხვდა გვერდიდან რაღაცა და აყირავდის, ვიო, აყირავებული ხარ, ჩათვალე, ვეღარ გასწორდები ვერანაირად. ეხა ეს შაფტი იმედია დროშას დააბრუნებს, იმიტომ რომ იმათ ბაზაზე უნდა წავიდე და სასურველი არის რომ დროშა დამხვდეს თავის ადგილს. დაბრუნა კიდევაც შაფტმა, იქ მამონტი რაღაცებს გმირობს. ეხლა მოუნდა მაინდამაინც როცა შანსი ქონა მაშინ გამოეყენებინა იქ თავისი გმირობა. არა, კი შედის, სერიოზულად შედის ატაკაზე, ნაგიბაეთ და ყველაფერი, მაგრამ მაინც ეგე ჩენი ფრიზი M3. იქიდან პულიმეტი. აქიდან რიკოშეტი თუ თუ მიშველეთ, მიშველეთ, მიშველეთ. I'm coming home. აა 12 წუთი დარჩა და ორი ფლაგი არის წამოსაღები და მაგრა კეტავენ ბაზას. რა, ეხლა ამას გადავხდეთ. ესე. დავიჭირეთ. კიდე კაი. აა ყველაფერი რიგზია, დროშა დავაბრუნე. აპრეტუზო, მედუზო. აა დავიდეთ ახლა ახანელელა. შევიდეთ მოწინააღმდეგესთან. აუ, აუ, იქიდან გავსულიყავი, მაგრამ ისიც ჩახტა დაბლა, კაია. მაწყობს მე ეგეთი პონტები. და გამას ჩაუვარე ქორივით. ესე. ვაგრძელებთ სვლას, ვაგრძელებთ უკნან გული მიგზნობს რომ გრომი მო. კიდე კაი არ გადახვდი. მეთქი გავარდები მეთქი იქიდან. მამონტ ეხლა არ გინა შენ აქ გმირობები, მე ეს დროშა უნდა დავდო აუცილებლად. რაფასადაც არ უნდა დამიჯდეს. ჰუ. ჰუ. ნინძა. იეო, ბეიბე. დავდეთ. დავდეთ დროშა, წავიდეთ ახლა კიდე მოვიტანოთ დროშა, იმიტომ რომ 11 წუთი არის თამაშის დამთავრებამდე. ამასობაში მოწინააღმდეგებიც გამოფხიზლდებიან. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აუ, ერთი დროშა დარჩათ და ვсё უკვე ნიჩია იქნება, ანუ ამას დაინახავენ, შეამჩნევენ და გამოფხიზლდებიან აუცილებლად. აი ეს დავდივარ სადღაც ლაბირინთებში, მე თვითონ არ ვიცი სად, ნუ ყველა ყველა წამოვედი აქ, ნუ ვიზმი წერტილი ჯი ჩავხვდი უფსკრუში და ჯანდაბაში და უბედურებაში და თამაშის დამთავრებამდე 10 წუთი გვაქვს დარჩენილი. გვერდიდან ვულკანი, არმიდა ვულკანი, არმისროლ, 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 რა თქმა უნდა მისროლ, არმისროლ. ეგრე кай ხარ, აი ეგრე გაჭრა ცოტა იმ კბილმა ლაპარაკმა. აა აა ისე აი მე დედა, აი მე. აი მე პორკე პოფრარვორ გავიქეცი თაკთან. თვითონ შაფტი დავინახე. შაფტი მომზდის. აა აქიდან გავიდეთ, გავიდეთ. ნო, ნო. Yes, გადავრჩით, გადავრჩით. ეპიჩნი ისა ფლაგის დადება იქნება ახლა. გონი, იმედი მაქვს, თუ გვერდიდან არ მტყულიპა რაღაცამ. Yes, გადავრჩით. აქაც გადავრჩით. ბიჭო, ფლაგი დაბრუნეთ დროზე. დროზე მალე. აი მე დედა შაფტი მოხვდა რა ცუდად თან. კი ვარბენიებ ამ გრომს, მაგრამ რამდენი ხანი უნდა ვარბენიო? თან შაფტიც დამადგათ აქ, მოქესტე აქიდან თემურგვარაძე, მოქესტე. აუ, იქიდან პულიმეტი. ვсё, ალყაში ვარ, ტრუპი. ვინმე მომეხმარეთ რა ცოტა, რა მოგივათ? უფ. ისინი დადგნენ ახლა ჩვენთან ბაზაში. გამწარებული თამაში კი მიდის. აპ, მე აქვს დროშა. так, საიდან წავიდე იმას რო დროშას შეხვდე? აუ, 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 ძალიან კრუგზე წავალ. მომიწევს წასული. პრინციპი შეიძლება სხვა გზაც იყოს, მაგრამ თუ არ გააჩერეს ახლა ჩვენი ანემა ისა დაგვიდებენ დროშას, რა თქმა უნდა. ჰოპ. ჰოპ. მიდი კიდე, მე ეს როლე კაცო რაც ამბობ, ბლომად მაქვს ციცოცხლე. ჰოპ. так, მიგვაქ დროშა. ყველაფერი რიგზია, გზია ბარონა, ზუსტად აი გונה მეკითხა ახლა მეც, სადა აბარონ. გადავრჩით, გადავრჩით. ო, ერთი ტყუაც რომ მომხვედრო და იო, ტრუპები ვიქნებოდი. ბიჭო, გვერდზე ჩაგიარა მოწინააღმდეგე, მე სროლე შენი პატრონი დედავატირე. არა, მაინც არ უნდა ეს როლს, აუ, გაუშვი ფლაგზე, მიუშვი კაცო. აიღოს ჩვენი დროშა, წაიღოს. მოიგონ ხელი, რატომაც არა. აკა, ესე, ავიღეთ. მე ძალიან ემოციებში ვარ ახლა, ძალიან ემოციებში, იმიტომ 8 წუთი არის თამაშის დამთავრებამდე დარჩენილი და დასადები გვაქვს ორი ფლაგი, ანუ ჩათვალე T, ჩათვალეთ უნდა დავდოთ 4 წუთში ერთი ფლაგი, ხო, ერთი დროშა 4 წუთში. დიდად პრობლემას წესით არ უნდა წარმოადგენდეს, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ამდენი შეფერხება მხდება გზაში მე, ხო? ასე რომ ძალიან მიჭირს. აკ, ნუ შემელო, ამეღო
ესა ჰპ ამემატებინა, მაგრამ მივქარე. გადახტომას ველოდებოდი მეთქი, გადავხტები და მე ამემატებ მეთქი, მაგრამ იქამდე ვინ მიგიშვა? ვინ აღამ გადავხტი? ეკრანზე დამეფარა ყველაფერი, ესე იგი მოწინააღმდეგის ტანკი, იარაღი, მძორი, ყველაფერი. თვითონ ჩაუხტა გრომ. აჰ, ყველა ჩაუხტა. თავარია, მე არა მოყირავდე და ამას დავასვა ცოტა ხანი, ესე დავიჭერ. ხა? დაგაიფოთ. აი ესე. კარგია? კარგია ბიჭები, მე რომელზე ვარ? ტაკოში და არ გადარჩენაში, მაგრამ არა უშავს. თავარია ტურს მაინც მოვიგებთ. 5-6. იდის გამწარებული, ამან დროშა მოიტანა? ხა? ხა? ხო. მიდი ეს როლეთ დავინახე, ჩვენი ანი შაფტი უმიზნებდა. მაგ სად? Yes. მოასწარე. აკ. გადავ, აკ აკ იმენა გადავრჩით. აკ ძალიან ისეთი მომენტი იყო. Йоу, йоу, дадет ეხა დროშა, მიდით. მალე 6-6. Yes, გვაქვს შანსი მოგების უკვე. 6 წუთი არის თამაშის დამთავრებამდე. მიდის გამწარებული ომი და უბედურება მე ჩემი ემოციებს არ მალავ, ჩემს ემოციებს არ მალავ უბრალოდ რა, ჩემი ემოციებს არ მალავ, რანაირი ქართული იყო, არ ვიცი. და გავიდეთ აქიდან, იქიდან. ჰუ. ისე დღეს რაღაცები მინდოდა თქვენთვის მომეყოლა ნარესკაზე და რაღაცა, მაგრამ ისეთი დაძაბული თამაშია და მე პირადად ისეთი დაძაბული ვარ ახლა ფრიზის გამო. იმიტომ რომ საერთოდ მიუჩველი ვარ ფრიზით თამაშთა, იმიტომ რომ მაქსიმალურად кай შედეგი ვაჩვენო და ძალიან ისე თქვა ვიჭინთები. მომხდება შაფტი? არ მომხდება, кай, კი ბატონო, მადლობთ, მადლობთ, რომ შემიფარეთ. ამას გავეკიდოთ, ამას არ აქვს ისა. ეს кай ტანკი კი ყავს მარშალზე, ეს ჰორნეტს მოკი M3, სერიოზული პონტია. აკ ესე დროშა აქ არის უკვე. აკ მომხდეს შაფტი? кай გადავრჩით, აი ეგრე, спасибо. დაალშე ახლა მე ვიცი, მე მივხედავ აქ საქმეს, გაიცი გზას ნუ მეფარები, ისედაც ამდენი დაბკოლება მხდება გზაში. აკ ჩავხტით. დროშით ხელში. მიდივართ, უნდა დავდოთ ეს დროშა აუცილებლად. ჩვენი დროშა ბაზაზეა, არსად არავის არ წაუღია. კაია, კაია, აი ესე. აი, აი მეგობრები რო წავშალ, ახლა არავინ ხელს დიდად არ მიშლის, არ შემოდიან და არ იციან სამწუხაროდ. სადوار სამწუხაროდ რა, ნუ არ მინდოდა რომ წამეშალა მეგობრები და მაგრამ უბრალოდ სხვა გზა არ დამიტოვა ამ ხალხმა, შემოდიოდნენ ჩემთან დასტაიანად და ამეშლებოდა ხელი. ეხლა ვინც შემოდიან ამათ ასე თუ ისე ვიცნობ და ვიცი ვინც არიან და ვიცი რომ ითამაშებენ და ზოგი მართლა უნდაც გენერალ სიმუსი იყო და მაინც ტყილა შემოდიოდა ხოლმე. აა 7-6 არის. ვიგებთ უკვე. მაგრამ არ უნდა გავჩერდეთ, უნდა შეუტიოთ წესივრად ბოლომდე მაქსიმალურად. Ну, აქ შეიძლება და დროშაზე წასულიყავი, მაგრამ აი გორგასალი ივიდა დროშაზე. დროშის ასაღებად 8-6. ამოწინააღმდეგები რას იზავენ? გაიქცევიან თუ მეთქი პროტესტი არის, მეთქი პირველზე თუ გული გამისტა, მეთქი როგორ მოასწრო ამან პირველზე გასვლა? აკ, კრიკოშეთს აგინებენ ცოტა. აი ეხლა არ მითხარო ეს გენერალ სიმუსი არის რიკოშეტი ვიკინგი ემორით. კი, ეგ არის. გენუსი არის ვიკინგი რიკოშეტი ემორით. აი ესეთი ნიჭიერობები და გმირობები ჩითავენ, მაგრამ ჩემზე გმირობა მაინც არავინ არ არის. აი თუ რა. ე თუ. ჩავარდი უშნოთ. დროშა დავაბრუნოთ, 9-6 არის უკვე, წნარად ვარ ასე თუ ისე. მაგრამ აი ეს ამოყირავების მომენტები არ მომწონს რა. თან ნუ აი ეს ლაგი, ლაგი, რა მოუხერ ხო ამ ლაგს, არ ვიცი რა. ელემენტარულად არ ვიცი რა მოუხერ ხო კაცო, ნიერვები მაქვს მოშლილი. ზორი. ათავს. ე ბიჭო, სანამ ჩაგაგდე მომეცი ეგ დროში. ნახე, კი არ მომცემს. დაკ, მოგვიწევს ამის დაცვა ახა ჩვენ. აი სუფთა დებილი რა, დეგენერატი. დროზე მოიტა დროშა, დებილო. მოარტყან ერთი ტყუია. ვახ ჩემი, საიდან იჩითებით ესეთი დაუნები, ბლინ? ძროხა იმენა. დეგენერატი, ბლინ. სუფთან ნეხვი, აი საიდან, სადა აქვს ტვინი, ან ლოგიკა, ან რა ვიცი, დაატანე ცოტა მაგ გასიებულ თავს რა, აი ტვინი და ლოგიკა. გამალახა უჩემი რა უქნეს.
აკე ხაკ მინდა რომ ცოტა ფრთხილად გავიდე, ნერვებს მიშლიან ძალიან. აკ ჰპ არა მაქვს, მაგრამ აქ შემილია რა ცოტა გავყინო უკნიდან და მე რაღაცები ვეჩალიჩო. აი ესე. მოკვდი. ანგრე. აი ამდენი დრო რო არ დამეკარგა ეხა მაგასთან, აუ არა ტაკოში გავჩდი ბლინ. დაგ დროზე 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 დროშა დროშა. ჩვენთან ბაზაზე გაიქეცით გაიქეცით გაიქეცით. პროტესტი მირბის მან მეც მივსდევ. წადმიდი ხარ ბიჭო, ხო აიგრე წადი. დროზე დროზე 20 წამი. ოპა, დადორჩით. აჰა, მეორე ადგილზე. საბედნიეროდ. პროტესტი შაფტით არის დო. მე გადავიდეთ, ერთი წუთი დარჩა, აბა ერთ დროსაც თუ მოვასწრებთ, კარგი იქნება. მაგრამ იქიდან, ო, პიტონი შაფტი, პიტონი. აკ ვერ მოვახწერ. ის გადაყირავდა იქა თუ რა ხდება. ჰანტერს მოკი. არა, არ გადაყირავებულა, просто დაიმალებოდა ტროლინგს ქონდა მან ადგილი, აშკარად. არა, არა, მე არ მომარტყა. ვერ გიტან ჩავხდებოდა, აგ ეს მძორი შტერი დებილი გავიდა. ძალიანაც კაი. რა ეწერა სახელი არ დამინახია, მაგრამ ოპა, შაფტმა გაანათა. ტროლინგი ბიჭებო, ტროლინგი. აკე ხამ რიკოშეტს დავადგეთ, ან თვითონ დაგვადგება რა თქმა უნდა. იო, იო. ვერ გადა. არ მეყო სიცოცხლე, მაგრამ მოვიგეთ 11-6. აი შემოვიდა, აი ვინც არ წავშალე, ეტყობა კიდევაც. მართალია, ნუ ბევრი არაფერი გაგიზ, მაგრამ მომეხმარნენ ასე თუ ისე და ხები ახლა რავი ზოგი იჯდა ხოლმე არაფერს არ აკეთებდა, просто ლაპარაკობდნენ ჩატში რომ აცადეთ თემოს თამაში და ასე შემდეგ და მომიწია სამწუხაროდ მეგობრებიდან წაშლა ამ ხალხის. მაგრამ ნუ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩემთან ვეღარ ითამაშებთ, მე 40 let's play-ზე რა თქმა უნდა Facebook-ზე ისე დავდებ ხოლმე links როგორც ყოველთვის და ისე შემოხვალთ ხოლმე ჩემთან და ითამაშებთ ხოლმე. ნუ შეიძლება ერთზე 1000 ერთხელ ისე შიგადაში let's play-ის გარეშე იმას აქ ნახოლმე, დავდო რაღაც ლინკი და შემოხვიდეთ ხოლმე იქაც და ჩემთან ერთად ითამაშოთ. მაგრამ მომიწია, მომიწია თქვენი წაშლა. სამწუხაროდ, ნუ ბევრი თქვენთანგან ის წაშლა. ზოგი არც ყავდა დამატებული, მაგრამ ნუ რა ვიცი. მოკლედ ვიგებთ ესე 11-6. ოა, პირველ ადგილზე ვარ. ძალიანაც კაი, მოდი ეს გავამკვირიოთ ეს პირველი ადგილი ჩვენ და ნუ კი ბატონო, მაინც დავრჩი პირველ ადგილზე. საბედნიეროდ ორი ქულით გავასწარი. მეორე ადგილოსანს, მაგრამ ნუ კაი თამაში იყო. ბოდიში რომ ცოტა ესეთ მოკლე თამაში გამოვიდა, მაგრამ ნუ იმედია საინტერესო თამაში იყო. თან ფრიზი ვთამაშობდი და არ მინდა დიდი რამე let's play გადამეღო ამითი. იმიტომ რომ ფრიზი საერთოდ დაპრაკაჩკებული არ ამყავს და რა ვიცი, ძნელი არის ჩემთვის ფრიზი ვთამაში. ეს იყო ჩემი 20 მგონი მე-13 let's play და ნარესკაზე ერთადერთი იმის თქმა მინდოდა რომ თუ დისლაიქს დააწერ დაადებთ ნარესკას, ძალიან გთხოვთ კომენტარებში უბრალოდ დაბლა მიაწეროთ, რატო არ მოგეწონათ ან რა არ მოგეწონათ, იმიტომ რომ რავი ძალიან დავიხარჯე ამ ნარესკაზე და დიდი დრო დავხარჯე ამ ნარესკის კეთებაზე და მაინც ამდენი დისლაიქი დაიმსახურა სამწუხაროდ. მაგრამ თუ მეტყვით რა არ მოგეწონათ ან რეისი გამოსწორება შეიძლება და აუცილებლად გავითვალისწინებ შემდეგში. ისე აი ამაზე რას ფიქრობთ, მითხარ ზევითავზე ეს ბანდიკამისისა და მგონი ეხლა აღარ შეგიშლით იმდენად ხელს რამდენადაც წინა let's play-ში ესე ცოტა დაბლა იყო ჩამოწეული და ვიღაცას მაინც ეყურებოდა იქიდან იქითკენ რატომ ღაც არ ვიცი, მაგრამ ამჯერად ზევითავზეა და იმედია ესე ჯობია. რაც შეეხება ჩემს ვებკამერით ვიდეოს გადაღებას, მაგი პონტი ცოტა მოიცდის, იმიტომ რომ მინდა რომ ცოტა ფული შევაგროვოთ და წესურად ეს green screen და ყველაფერი დავაყენოთ, თუ მექნება რა თქმა უნდა მაგის საშუალება. მე მორჩი ლაპარაკს, ეს ხო თემორგვარაძე და კარგად ბრძანდებოდეთ. ლაიქი აუცილებლად let's play-ს არ დაგავიწყდეთ. წავედი.